მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა აქცენტები, მე ეკა კვესიტაძევარ. მას ასე დაკავებული მაღალჩინოსნების რიცხვი ძალიან სწრაფად იზრდება, არის თუ არა ეს დაკავება პოლიტიკური ანგარიშწორება. ამ თემაზე თავის აზრს გამოთქვამენ უმრავლესობის და უმცირესობების წარმომადგენლები, ესენი არიან პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი და უმცირესობიდან დავით საყვარელიძე. გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენ გვეყოლება სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, ოთარ კახიძე, პოლიტიკის ანალიზის ცენტრი, ზვია დევდარიანი, ასოციაცია სიდას დირექტორი, ასევე ეკა ფოფხაძე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან, პაატა ვეშაპიძე, მერაბ მეტრეველი, ჟურნალისტები. მოგესალმებით, ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონ დავით, ამ განცხადების შემდეგ და ამ დაჭერების შემდეგ გაჩნდა კითხვა, ანუ ის აუდიო ჩანაწერები, რომელიც გამოჩნდა სექტემბერში და რომელსაც აჩვენებდა ტელევიზიით, ასევე გავრცელდა ინტერნეტ სივრცეში, არის აუთენტური ნამდვილად, იმიტომ რომ მასში მონაწილე პირები ამბობდნენ, რომ ეს არ იყო სიმართლეს არ შეესაბამებოდა ეს ჩანაწერები. იქცნება თუ არა? თავი ისა, რომ იქცნება საქართველოში ტოტალური მოსმენების ფაქტი. მოსმენების, რომელიც ხორციელდებოდა სისტემურად, რომელიც ხორციელდებოდა კუდის და სოდის და მე არ ვიცი კიდე რომელი უწყებების ჩართულობით, მოსმენები, რომლებიც იგეგმებოდა პოლიტიკური ეშელონებიდან, იმიტომ რომ აქ არ იყო საუბარი დანაშაულის გახსნაზე, აქ იყო საუბარი პოლიტიკური ოპონენტებისთვის პოლიტიკური ზიანის მიყენებაზე. ეს იყო კლასიკური მაგალითი ხელისუფლების ბოროტად გამოყენების, რომელშიც პოლიტიკური მაღალჩინოსნების მითითებებით, როგორც ჩანს, საპოლიციო სტრუქტურების მაღალჩინოსნები იყვნენ ჩართული ამ ყველაფერში და მტკიცდება ის, რომ ჩვენ საქმე გვქონდა პოლიციურ სახელმწიფოსთან, რომელიც უსმენდა ყველას, ვინც პოლიტიკურად მისთვის იყო მიუღებელი, მათ შორის წინასაარჩევნო კამპანიის დროს. ეს მტკიცდება და ეს აღარ უნდა განმეორდეს ქვეყანაში. იმისთვის, რომ ეს აღარ განმეორდეს ქვეყანაში, დამნაშავე პირები უნდა დაისაჯონ და რაც შეიძლება სწრაფად, იმისთვის რომ ეს აღარ განმეორდეს ქვეყანაში, ის უბედურება რაც ხდებოდა საქართველოში და ის რომ იყო ტოტალური მოსმენები, ამ ჩანაწერების ესეც მნიშვნელოვანია საზოგადოებამ რომ იცოდეს. ამითი მტკიცდება ის, რომ საქართველოს სახელმწიფოს სადავეებში მყოფი ადამიანები, ხელისუფლების წარმომადგენლები უშუალოდ იყვნენ დაკავებული ადამიანის ფუნდამენტური უფლებების შელახვით, პოლიციურ სტრუქტურებს, კუც და სოც და სხვა დაწესებულებებს იყენებდნენ არა დანაშაულთან ბრძოლისთვის, არა ქართველი ხალხის ინტერესებისთვის, არა სახელმწიფოსთვის, არამედ პირადი პოლიტიკური კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. ამით ეს მტკიცდება და მტკიცდება, რომ ის სისტემური დანაშაულობა, სისტემური პრობლემა. მტკიცდება თუ არა, რომ აუთენტურია და უცნობში არის ესეთი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ, საკუთარი ლიდერის მიმართ, ლიდერის ოჯახის მიმართ. ხალხო, ეკა ვერ ხვდებით? ახლა რამდენად არაადეკვატური ხართ? ძალიან არაადეკვატური ვარ, ბატონ დავით. აქ ახლა უცნობის ლიდერების ერთმანეთზე საუბარია, მნიშვნელოვანი. თუ სახელმწიფოს მერ მე ხელისუფლებაში რომ ამიტომ გეუბნებით. ხელისუფლებაში რომ ამიტომ გეუბნებით, რომ ეს ხელისუფლება ამ დანაშაულების გამოძიებით დამნაშავეების დასჭით დაასრულებს საქართველოში კომუნისტურ ეპოქას, როდესაც ასეთი გზებით და საშუალებებით იდევნებოდნენ ადამიანები. სამწუხარო, სხვა რამეა, სამწუხაროდ ამ ტიპის მოსმენებით არ იყო შემოფარგლული ის დანაშაულები, რასაც ეს ხალხი ჩადიოდა. თქვენ, როდესაც საბაჟო ტერმინალებში შემოსული ტექნიკის დაზიანების არაერთ ფაქტს ადევნებდით თვალს, რა განცდა გიჩნდებოდათ? ვინ აკეთებდა ამას? ვის შეეძლო გაეკეთებინა ეს? და ეს დადასტურებულია ვიდეომასალით, ჩვენებებით, უცხოური ორგანიზაციების წარმომადგენლების დასკვნებით. აი ამ ვირუს ჩამწერი თუ რაღაც უბედურება, რომელიც კომპიუტერებში იქნა შემოგზავნილი, ჩვენს კომპიუტერებში, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლებმა აღმოაჩინეს ეს. ამერიკის შეერთებულ შტატებშია შესული კონკრეტულ სათანადო უწყებებში ის ამბავი, რომ მოსმენას ექვემდებარებოდნენ ამერიკის მოქალაქეებიც საქართველოში. დიახ, საქართველოში. ასე რომ ყოველგვარი ცდელობა, ყოველგვარი ცდელობა, აი ეს ტელეფონი არის მინება. ჩემგან დაცული ხართ? თუ სხვისგან არ ხართ დაცული, იმ სხვას იგივე ელის, რაც იმ ხალხს, რომელიც დღეს საკნებში გამოჩნდა. რას გააკეთებს პარლამენტი იმისათვის, რომ დაცული იყოს? იმას, რასაც არაკეთებდა წინა პარლამენტი, კერძოდ. ხო. წინა პარლამენტის პირობებში უწყებები, როგორიცაა თავდაცვის სამინისტრო,
შინაგან საქმეთა სამინისტრო, სადაზვერვო ორგანოები, იყვნენ ყოველგვარი კონტროლის გარეშე. Წინა პარლამენტში გახსენდებათ თქვენ თუნდაც ერთი საკომიტეტო მოსმენა იმის თაობაზე, რომ საქართველოში პოლიცია დაკავებულია მოქალაქეების დევნით, მათ შორის მოსმენებით. ვინმეს პარლამენტში გახსენებია ის ამბავი, რომ პარლამენტი ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლების მაკონტროლებელი ორგანო და მან უნდა მოიძიოს ასეთი თემები. იქნება სიგნალი, გეუბნებით, გააქთ ეჭვირო ისმინება. ეხლა ვემითხარით პირდაპირ ეთერში და უახლოეს შესაძლო პერიოდში. მაქვს ეჭვირო ისმინება. გააქვთ ეჭვი. მობრძანდებით საკომიტეტო მოსმენაზე. ისე რომ მანამდე მქონდა ეჭვირო ისმინება. მობრძანდებით საკომიტეტო მოსმენაზე, სადაც ჩვენ დაუძახებთ სათანადო უწყების წარმომადგენლებს. და თქვენს ეჭვს იქ დაუსაბუთებთ მათაც, კომიტეტსაც და საზოგადოებასაც. კი ბატონო. მობრძანდებით, გეუბნებით. დავნიშნავ კომიტეტის სლომას. ხო. როგორ დავამტკიცო? არ ვიცი, თუ მას წავიცი. თუ არ ვიცი. თუ არ ვიცი, მაქვს ეჭვი, ეჭვი მაქვს. აა, ეჭვი, მე ეჭვი კი არა, ფაქტები მაქვს იმისა, რომ გვისმენდნენ. კი ბატონო, გასაგებია, ფაქტები არსებობს, რომ გვისმენდნენ. ეხლა ამა ცოტა ხნის წინ ბატონი უგულავა ჩიოდა სადღაციდან, რომ ჩემი ოფისის წინ, მერიის წინ საეჭო მანქანა შევნიშნე, რომელიც იქ დგას და რას იღებს და რატო იღებს, არ ვიცით და ხალხო მიშველეთო. ქალბატონო ეკა, 2005 წლიდან ვარ რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე. 2005 წლიდან მოყოლებული ყოველი ჩვენი გასვლა რაიონებში, მათ შორის სამეგრელოში, რადგანაც ბატონი ვანოსაუბრობდა აქ, ყოველი ჩვენი გასვლა, ორი მანქანა წინ, ორი მანქანა უკან. ოფისის ოთახის დაქირავება რო გინდოდა ღონისძიების ჩასატარებლად, ხუთი მანქანა გარშემორტყმული, არავის გაებე და ოთახის მოცემა. ვერ ხედავდა ამას ვერავინ, ან ხელისუფლება, ან ჟურნალისტები. და უგულავა მერიის წინ მანქანა დაინახა და ვაიმე პოლიტიკური დევნა, ვაიმე გვიშველეთ ახლა გვერდის ახალი ხელისუფლება. ის რაც არ მოგწონდა, ის უნდა დამთავრდეს. ის უნდა დამთავრდეს. თუ დღეს უგულავას უთვალთვალებენ, თუ ეს დამტკიცდება, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ეს არის უსანქციო თვალთვალი, ის ადამიანი დაიშჯება. აი, გვაქვს კადრები, ხო? როდესაც გამოიკვლევთ ამას საკომიტეტო მოსმენაზე. კადრები აჩვენეს ტელევიზიაში, როგორ უგულავას უთვალთვალებდა. მომეცით ეკადრები, გეუბნებით. ახლა პროდიუსერს თხოვთ, ჩავწეროთ. ამომიღეთ ეკადრები, რომელზეც პარლამენტის წევრის შეკითხვის წესით მოიცემოს დამთავრებით, ეგრევე ნუ გადავილით ესეთ თემებს. ნუ გონიათ, რომ ლაპარაკობ მარტო. პარლამენტის წევრის უფლება. პირიქით, გონიათ, რომ არა, მაშინ ხალხმაც უნდა გაიგოს, ჩვენ კერძო შეხვედრა არ გვაქვს, ეს სიამოვნებით ექნება, თუ კი მოისურვებთ ამას. პარლამენტის წევრს, ერთსალ წევრს აქვს უფლება შეკითხვით მიმართოს კონკრეტულ უწებას აღმასრულებელ ხელისუფლებაში და მიიღოს ამომწურავი განმარტება. იმის თაობაზე ეს მანქანა თუ იყო ამ უწების, რატო იდგა იქ? არის თუ არა სანქცია? თუ არის ამდენი ფაქტები, რაც წლების განმავლობაში გროვდებოდა, თუ ეს შეეფერება სიმართლეს, მიიღოს ზომები. მე, ერთი ცალი მოქალაქე, საქართველოს პარლამენტის უმაღლეს თანამდებობის პირებს წლების განმავლობაში მივმართავდი. მე თუ არ მაძლევენ პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის ხარჯვის დეტალებს. არასამთავრობებს თუ არაძლევენ ამას. იქნებ თქვენ მოიპოვოთ პარლამენტის წევრებო და გვითხრათ, რაში იხარჯებოდა ეს ფული. გახსოვთ რომელიმე პარლამენტის წევრი, რომელსაც ეს გაეკეთა? აგერ გეუბნებით, მომეცით კადრები, ამომიღეთ და მე პარლამენტის წევრი. ვაგზავნი ამას, სადაც საჭიროა, მე არ ვიცი, ვიზია ეჭირო, ვინ უსმენდა და როგორ უსმენდა და მიიღებთ ამომწურავ და განმარტებას, თუ ვინმე სახელმწიფო ორგანოები ჩარეულიან ამაში და თუ ეს არის არასანქცირებული მოსმენა და დევნა და თვალთვალი. ძალიან კარგი. აა, მივსდებთ ამ საქმეს. რა თქმა უნდა. თუმცა მე და თქვენ ბევრ საქმეზეც გაიხსენეთ, ხო? რატოღაც აღარ გამოვყევით იმ საქმების გარკვევაში. მაგალითად, სარეზერვო ფონდების ამბავზე. თქვენს გადაცემაში მიშა მაჭავარიანთან უსაუბრობდი. მე რა არ გამოვყევი? აი, მაგის გარკვევაში. გარკვევაში მე როგორ უნდა გამო? მე გაძლევთ, მე ყოველთვის გაძლევდით თქვენ. მე არა ვარ, საგამოძიებო პროგრამა არის. ყოველთვის პროდიუსერი მყავს. ასე რომ მეტი სხვა რესურსი ადამიანური არ არის. ახლა მაინც თუ გამომყვევით ამ ყოველთვის გარკვევაში, მე მაინც მოხარული ვარ. ძალიან კარგი. გენინსპექციის უფროსი გუნავა დააკავეს ნარკოტიკების და იარაღის ტარების ფრაუდებით. თქვენ ამბობდით, რომ თამას თამაზაშვილი შევარდნაძის დროის ჩინოვნიკი, შინაგან საქმეთა სამინისტროში, როდესაც ის დააკავეს იგივე ბრალდებით, ეს იყო პოლიტიკური პატიმარი, სააკაშვილის პირადი პატიმარი. რა თქმა უნდა იყო.
დღეს გუნავა რატომ არ არის ივანიშვილის პირადი პატიმარი? Რა განსხვავებაა? Კი ბატონო. ჯერეთი, რომელ ვისაც დღევანდელ ვითარებაში თუ დღეიდან და მომავალი 4 წლის განმავლობაში რაც არ უნდა მძიმე იყოს ამის მოსმენა ვიღაცებებისთვის, რომ მინიმუმ 4 წელი მოუწევთ იმ ვითარებაში ყოფნა, როდესაც სახელმწიფო სადავე მათ ხელში არ არის. Თუ კი ვინმე ნარკოტიკის თემაზე დაიქნება დაკავებული, ან ძალადობრივ დანაშაულზე, ან ფინანსურ დანაშაულზე, ეს ყველაფერი ავტომატურად პოლიტიკურ პატიმრობას ნიშნავს. თუ ამ თქვენ რა ოპოზიციაში იყავით, ყველაფერი ნიშნავდა პოლიტიკურ პატიმრობას. რატომ ნიშნავდა ყველაფერს? უკაცრავ მოჩმოჩმოჩმოჩ. ყველაფერი ნიშნავდა. მე ლაპარაკეთ ახლა. თამაზაშვილი არ იყო პოლიტიკური? რა ვიცით, რომ პოლიტიკური იყო? ის ვიცით, როდის დააკავეს თამაზაშვილი? როდის დააკავეს თამაზაშვილი? არ მახსოვს წელი. როდის დააკავეს? ივანიშვილმა განცხადება რომ გააკეთა 7 დღის შემდეგ. Mere? Mere da egari, mere sva 18 ra. Romeli paktis vis daashavs. Ganzxadebistvis iaraghis tarebistvis iaraghi aghmouchnes masakhshi. Tken tkvit, ro mashin. Tkvit ara davadastulet es. Roger davadastulet. Ai ase. Ro iaraghi ariqo da chaudet. Paktis adari ro chaudet. Ratkmaunda. Merap Khatamadze sakme. Merap Khatamadze sakme. Ara, ai khala laparo Khatamadzeshvili sakme. Khatamadzeshvili sakme. Sad iqo paktis, sad tken gamouchnes. Tken videozo unda gadagvego ro chaudet? Abe svanairat roger tken da. Ukatsravat. Ekha tken da. Ukatsravat ro esegi video ar khonda ik roger udebnen Khatamadzeshvili იარას. ეხლა რო ეხლა მაშინ რატო აკრიტიკებ თქვენ ოპონენტებს, რომლებიც ამბობენ, თქვენ ამბობთ რომ ყველა დაპატიმრება არ უნდა პოლიტიკური ერფერი არ უნდა მიცეთ. რა თქმა უნდა, ყველას არ უნდა მიცეთ, მეთქი, აბა როგორ გინდათ, ყველას გინდა რომ მიცეთ? გუნავას დაპატიმრებაზე თუ იტყვება, ეს იყო პოლიტიკური. თქვენ როგორ გონიათ? გუნავა იქნება ეს თუ კვესიტაძე იქნება, თუ სუფაშვილი იქნება, იარაღზე იქნება, თუ ნარკოტიკზე იქნება, თუ მოსმენაზე იქნება. ყველა დღეს როცა დაპატიმრებები იყო ასეთი მასობრივი, თქვენ ფიქრობთ რომ გუშინ გუნავა წავიდა, ნარკოტიკი იყიდა და ის მოიხმარა, რომელიც ხალბატონო ეგა? თქვენ ფიქრობთ? გუნავას საქმეს არ გირჩევთ მე? არა, მე გირჩევთ, იმ კონკრეტულ საქმეს. არა, მე მირჩევთ, ვერ გამირჩევთ გუნავას საქმეს. არჩევდი თამაზაშვილის საქმეს. იმიტომ არჩევდი. იმიტომ არჩევდი, რომ მქონდა ძალიან კონკრეტული საფუძველი. რა, რა საფუძველი? აი რაც მოგახსენეთ. არა, არაფერი არ მოგახსენებია. მოგახსენეთ. ივანიშვილი, როდესაც გამოვიდა პოლიტიკურ არენაზე, დიახ, გასაგებია, რა თქმა უნდა. 7 დღეში აღმოჩნდა, რომ თამაზაშვილი ცუდი კაცია და დასაჭერია. ხეს მოვიდა ახალი ხელისუფლება და გუნავაზე მერაბიშვილი დააპატიმრა გუნავა. ვანო ბატონი მერაბიშვილი. ახლა რას გვეუბნებოდა, მოусმინეთ? უსმენდით თქვენს ერთად უყურებთ? უსმენდით. რა თქვა გაიგეთ? Რომ თურმე ნარკოტიკების თემა სამეგრელოში დასრულებულია. ხალხო გვიყურებთ ახლა სამეგრელოში მცხოვრებლებს და იმერეთშიც და გურიაშიც. თურმე ვანო მერაბიშვილს და გუნავას, თუ გუნავას უკაცრავად, ნამდვილად არ ვიცი ზუსტად გვარი. მეცესებიც გუნავა. გუნავა, კი ბატონო. სამეგრელოში თურმე ნარკოტიკები ამოუძირკვია. გვისმენს ხალხი და გვიყურებს ხალხი. სამეგრელოშია ნარკოტიკები ამოძირკული? ამოძირკული არ ვიცი. ასე ბატონო, რომ ეს ბძანა ახლა. არ შფოთავთო და რაღაც მე მგონი შფოთავთ. ისეთივე პრობლემაა. ამიტომ ძალიან ძალიან მარტივათარი აქვს საქმე. ძალიან მარტივათარი აქვს საქმე. ყველა საკითხი, რომელზეც სამართალდამცავი ორგანო გადაწყვეტს გადადგას ნაბიჯები. უნდა იყოს გამჭვირვალე. უნდა კონდეს ადვოკატს, ნებისმიერს, ვისაც ამის უფლება აქვს და მე თავად გუშინ თუ გუშინ წინ უნდა უმცირესობის წარმომადგენელს მივანიჭე ეს უფლება, ვინც ამბობდა რომ აი ცუდი მდგომარეობა შეიძლება იყოს და ახალაი ასე დღეშია. ა ბატონო, 24 საათი განმავლობაში მიბრძანდით და ნახეთ, ანუ ყველა ყველა არა ჩემი არ არის. ეს არ არის პიროვნება დავით უსუფაშვილის დამსახურება, ეს არის პარლამენტის თავმჯდომარე უსუფაშვილის მოვალეობა და ყოლას ეს ასე რომ ეკეთებინა დღემდე არ ვიქნებოდით ამ დღეში და არავის არ ეკნებოდა ის პრობლემები რაც დღესაა. ამიტომ ჟურნალისტებმა, პარლამენტის წევრებმა, მოსამართლეებმა, ადვოკატებმა, ყველამ საერთაშორისო ორგანიზაციებმა ჩვენი საქმე თუ კარგად გავაკეთეთ ვერ გამოვა ისე რომ ვიღაცას ხელი წაუწდეს პოლიტიკურ რევანშზე, უსაფუძვლო დაპატიმრებაზე და ჩვენი საქმე კარგად უნდა ვაკეთოთ. მე გთავაზობთ ამ წუთში იმას, რაცაც არ აკეთებდით არც თქვენ და არც პარლამენტის წევრები. გავაკეთოთ ერთად. თქვენ თქვენი ძალაუფლებით, თქვენი შესაძლებლობებით, ჩვენ ჩვენი. მაგრამ ჩემი ძალაუფლება მხოლოდ ამ სტუდიაზე ვრცელდება და მე ყველას მივცევ საშუალებას ისაუბროს ამ სტუდიაზე, ისევე როგორც თქვენ. ეს არის სერიოზული ძალაუფლება. ისევე როგორც თქვენ გაძლევდით ოპოზიციას წლების განმავლობაში და მე მგონი ამას ვერ მეტყვით, რომ ეს ასე არისო. კი, კი. მაგის უფლებას გვაძლევდით ამის დიდი მადლობა. მეტი არაფერი ამ მეტი სხვა შესაძლებლობები ჟურნალისტებს ერთი საინტერესო ამბავი გჭირთ კაცო. ესე იგი, როცა გინდათ მეოთხე ხელისუფლება ხართ და ყველაფერი თქვენ ხართ და ასე შემდეგ, როცა არ გვინდა, არა, ჩვენ რა შეგვიძლია, აბა მე რა ვიცი და მე რა შუაში ვარ. ჩემი უფლება მოსილება ამ სტუდიაზე ვრცელდება, ამ სტუდიაზე. ამ სტუდიაზე ამ სტუდიაზე თქვენ ხმას აწვენთ მილიონობით მაყურებელს. და ამ სტუდიაში ყველაზე ექნება საშუალება თავის პრეტენზიებზე ისაუბროს. ბატონო დავით, თქვენ თქვით რომ არ შეიძლება რომ ყოველ დაკავებას ქონდეს
მოხდეს პოლიტიკური ისტერია მოხდეს რომ ეს არის პოლიტიკური ანგარიშწორება ბუნებრივია სწორია ამაში დაგეთანხმოთ თქვენ თქვენი წინამორბედი ბაქრაძეც თუმცა ეჭები მაინც ჩდება რომ შეიძლება ადგილი კონდეს პოლიტიკურ ანგარიშწორებას ეს ეჭები გამოთქვა რასმუსენმა ეს ეჭები გამოთქვა ბაროზომ რომ არ უნდა კონდეს ადგილის შერჩევით სამართალს ბატონმა ივანიშვილმა განაცხადა რომ მას კრიტიკული საუბარი მისი ციტატა რომ კრიტიკული საუბარი ქონდა ბატონ გორდონთან ამ დაჭერებთან დაკავშირებით როგორ ფიქრობთ აკეთებს დღეს ხელისუფლება ყველაფერს თუნდაც მტკიცებულებების წარმოდგენის კუთხით რომ არანაირი ეჭვი ამ საქმეებზე არ გაჩნდეს. ბუნებრივია, ყველას ექნება მცდელობა, მათ შორის თქვენ პოლიტიკურ ოპონენტებსაც. და მოდით, აი, მივყვეთ თანამიმდევრობას ერთად. მოდი ამას გიპასუხებ, ხო, ჯერ საკმაოდ საინტერესო კითხვა. პირველ რიგში, მე პირადად და ჩვენ ყველა ახალი ხელისუფლება ვართ მოხარული იმისა, რომ საერთაშორისო საზოგადოება და ძალიან მაღალი თანამდებობის პირები რჩებიან საქართველოს საკითხებით დაინტერესებული და არჩევნების დამთავრებით მათ არ ჩათვალეს, რომ საქართველოსში მორჩა ამბავი ახლა შეგვიძლია გადავიდეთ ყველაფერზე. ეს ასე არ არის. არჩევნები რომ დამთავრდა ისე როგორც დამთავრდა, ამაში პირველ რიგში ქართველი ხალხის დამსახურებაა, მეორე ეს არის საერთაშორისო საზოგადოების ძალიან სერიოზული მონიტორინგი და თუ არა ეს მონიტორინგი ახლა სად ვიქნებოდით? უბრალოდ სად ვიქნებოდი მე, თქვენ ალბათ შევიქნებოდით, კაცო არ იცის. და ეს უნდა გაგრძელდეს და საქართველოს სამწუხაროდ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ძალიან დიდ ხანში გულისხმობ რამოდენიმე წელს, შესაძლოა 1-10 წელს. დაჭირდება ამ ტიპის შეხსენებები. დაჭირდება ჩვენ ისეთი მემკვიდრეობიდან მოვდივართ. საერთაშორისო ასპარეზზე იმდენად ცნობილი ამბავია, რომ საქართველოსში ხდებოდა პოლიტიკური დაჭერები. საქართველოსში ხდებოდა პოლიტიკური დაპატიმრებები. საქართველოსში იყო პოლიტიკური ანგარიშწორება და ასე შემდეგ. ეს შეხსენება ახალ ხელისუფლებას ამ თემაზე ყურადღების გამახვილება ძალიანაც გამოგვადგება, მადლობელი ვართ ამისთვის. ეხლა მეორე ხელისუფლება აკეთებს და რას ვერ აკეთებს თუ არ აკეთებს, ესე როგორ შეიძლება აკეთებდეს? მე გეტყვი, ხო შეხარ პარლამენტის თავმჯდომარე, საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება ერთ რამეს ვერ ან არ აკეთებს ისე როგორც უნდა აკეთებდეს, ან როგორც არის მიჩვეული ზოგადად საერთაშორისო საზოგადოებაც და ქართული საზოგადოებაც. ეს არის პიარი. მიხეილ სააკაშვილი და მისი გუნდი გაცილებით ეფექტური იყვნენ პიარში, ანუ საკითხების მოწოდებაში, საკითხების შეფუთვაში, საკითხების ასე ვთქვათ ლობირებაში. დიახ, ამ ნაწილში ახალ ხელისუფლებას არ აქვს იმისი გამოცდილება, იმ ტიპის ფანტაზია, რაც სააკაშვილს ჰქონდა, რომ წაგებული ომი მოგებულად გაესაღებინა და ასე შემდეგ. დიახ, ამ ნაწილში ჩვენ ჩამორჩებით. ახლა გვინდა თუ არა რომ ავიდეთ იმ სიმაღლეებზე, რომ საქართველოს მოსახლეობა პიარით ვამყოფოთ. გურიაში კალანდობა მოვაწყოთ, რომ ვითომ ასე კარგად ცხოვრობს გურიელ გურული გლეხი, იქ მოდელირებული ქრონიკები ვდგათ, იქ და ასე შემდეგ. მაგას პიარი უკან შეუბრუნდა. მაგას არ ვაპირებთ, მაგრამ რა თქმა უნდა, სწორია ჩემი აზრით ის, არ ვიცი, ზოგისგან შენიშვნა, ზოგისგან რეკომენდაცია, ზოგისგან საყვედური, რომ ასეთ ვითარებაში არჩევნებიდან ერთი თვის თავზე მაგალითად, როდესაც გენერალური შტაბის ხელმძღვანელის დაკავება ხდება. ასეთ ვითარებაში ჯობია და უნდა მოვახერხოთ, რაც არ უნდა საიტნოტური ვითარებებში ვიყოთ, ყველა პარლამენტი იქნება ეს თუ აღმასრულებელი ხელისუფლება თუ სამართალდამცავი ორგანოები, ჯერ სათანადოდ და საკმაოდ მივაწოდოთ ინფორმაცია ყველას. რაშია საქმე? თუ ეს არ არის უკიდურესი აუცილებლობა, რომ ახლა მე და თქვენ თუ არ დაგვაკავეს, მე ჯერჯერობით ნახევარს მხოლოდ იმის გამო, როგორც ქალბატონმა იუსტიციის მინისტრმა განაცხადა, თუ ახალაა მესიჯობდა და ამის შიშით მათ 6-ის ნახევარზე აიყვანეს. მე ვისურვებდი ასეთ ვითარებაში იყოს მეტი ინფორმაცია და უფრო მეტი არგუმენტები, მაგრამ არაურიოთ ერთმანეთში მტკიცებულება და ამა თუ იმ საკითხის განმარტება და საზოგადოების შეჭება. მტკიცებულები ჯერ წარმოდგენილი თუ არსებითი განხილვა არ არის, ასე შესაბამისად უნდა დაველოდოთ არსებით განხილვას. მანამდე მტკიცებულებას მე და თქვენ ცხადია ვერ გამოვიკლებთ, მაგრამ ის რომ ამ შემთხვევაში მთავარი პროკურორი აგერ მესამე თუ მეოთხე დღეა, არ ვიცი, ყოველ დღე გამოდის და კითხულობს ამებს და არც ეს არის მე მგონი სწორი და ეს უკვე ნამეტანია მე მგონი, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ინფორმაცია, ჩვენ უნდა გქონდეს დეტალები, მაგრამ ახლა თუ პროკურორი იმით იქნება დაკავებული, რომ ყოველ დღე დაჭირდება 1-საათიანი ბრიფინგები აგვიხსნას, ეს შეიძლება სხვა გზებითაც მოხდეს, ამ ხალხმა თავის საქმე უნდა აკეთოს. ამიტომ ამ ტიპის საკითხებში, რა თქმა უნდა, მეტი უნდა გავაკეთოთ, მეტია დასახვეწი, მაგრამ ძირითადი და ფუნდამენტური საკითხი, რომ პოლიტიკური დევნა ხომ არ იწყება ქვეყანაში. მე ამაზე მინდა ორი სიტყვით გითხრათ.
რატომ უთხრა ქართველმა ხალხმა უარი სააკაშვილს და მის გუნდს? რატო ჩამოაცილა იგი ხელისუფლებას? თავიდან დავიწყოთ. რა იყო მიზეზი? ერთი, სოციალური პრობლემები, უმუშევრობა და სიღატაკე და ასე შემდეგ. მეორე, უსამართლობა, ძალადობა, ხელისუფლების ბოროტად გამოყენება და ასე შემდეგ. ახლა ამის გამო უთხრა ხალხმა უარი სააკაშვილს. სოციალური პრობლემები, სიღატაკე და ასე შემდეგ უნდა დაიძლიოს ისე, როგორც უნდა დაიძლიოს. ამ უსამართლობებს, ამ ძალადობას, ამ დაშინებას, ამ წართმევებს მე თქვენ გეკითხებით, ვიღაც აკეთებდა ამ ქვეყანაში თუ ესე რაღაც თვარიდან ჩამოვიდა ხალხი, რომელმაც საკუთრება წაართვა ხალხს, რომლებიც ნოტარიუში ღამის 3 საათზე აწერნებდნენ ჩუქების ხელშეკრულებებს, რომლებიც გირგვილიანის საქმეების მიჩქვალმა მოინდომა და ასე შემდეგ. ეს თვარიდან ჩამოსული ხალხი იყო, თუ ის ხალხი იყო, ვინც წინა ხელისუფლებაში იყვნენ მაღალ თანამდებობებზე. ალბათ ისინი იყვნენ მაღალ თანამდებობებზე და არა თვარიდან ჩამოსული ხალხი. ახლა გადავიდეთ შემდეგზე. თუ ეს დანაშაულები უნდა გამოვიძიოთ, მაშინ ვის მიადგება გამოძიება და პროკურორი და გამომძიებელი? მე და თქვენ თუ იმ ხალხს? და შემდეგი ნაბიჯი, და თუ რამდენჯერაც იმ ხალხს მიადგება ვინმე, ამდენზე ისტერიკა იქნება, რომ აი პოლიტიკური დევნაა. კი ბატონო, ვისაც ამის სურვილი აქვს, იძახოს ეს. ჩვენ ვთავაზობთ ყველას ვთავაზობთ, მათ შორის უმცირესობას, ოპოზიციას, ნაციონალურ მოძრაობას. გავიხედოთ წინ, ნურც ჩვენ, ნურც ისინი, ნუ გადავაყოლებთ ჩვენს მომავალს. რამოდენიმე ადამიანი, 20 ადამიანი არის დაჭერილი საქართველოს ციხეებში, არის 30000 ადამიანი. 20 მაღალჩინოს და ადამიანი საქართველოს ციხეებში. ეს მას შემდეგ რაც მოვიდა ხელისუფლებამ 18-ში ფაქტობრივად დაიწყო 18-ში ხო ფუნქციონირება რეალურად საქართველოს ახალმა ხელისუფლებამ. ამ ერთ თვეში დაახლოებით არის დაახლოებით 20-მდე ადამიანი დაჭერილი და ნუ დაჭერილიან დაკავებული ასაკმე. ამ ტიპი თუ წავიდა წელიწადში რამდენი გამოვა? ბატონო დავით, რამდენი ადამიანის დაჭერას აპირებთ? არც ერთს არ ვაპირებ მე, ბატონო ეკა. და დიდად მოხარული ვიქნებოდი ისეთი ხელისუფლებისგან გადაგვებარებინა ხელისუფლება, რომ ამ თემებით კი არ ვიყოთ დაკავებული. იმითი რაც ხო ამაზე კიდე ვილაპარაკებ. არა, არა, მოიცადე, სტატისტიკას გავუკეთე. არა, თუ შეიძლება ხა კითხო. 20 კაცი, ხო კითხო ხო დამისვი. 20 კაცი თვეში 20 კაცი გამრავლებული 12-ზე რამდენია? 250. საქართველოს ციხეებში 30000 კაცი ზის. 30000? 21000. 21000. კაი, უკაცრავად. არა. 21000 კაცი. არ ვინ დაიჭირა ისინი? თუში რამდენ კაცი იჭერდა? და უკაცრავად, თქვენ ამბობთ რომ ვინც დაიჭირეს, ყველა უსამართლოდ დაიჭირა. ესე საქართველოსი არ ყოფილა არც პრობლემები, არც. თქვენ ამბობთ რომ მაინც და მაინც ჩვენ მოვედი და უდანაშაულოს ვეცით? არა, მე თქვენ ამბობთ 21000-ია დამნაშავე. ეხლა ვისაც უშებთ, ბატონ დავით, ფიქრობ თუ არა რომ ამინისტრიის შედეგად საზოგადოებას შეიძლება საზოგადოების უსაფრთხოება სერიოზული პრობლემები ემუქრება. იმიტომ რომ ძალიან თითქმის ყველა მოხს რამდენიმე გამოკლების გარდა საქართველოს აპირებს შეწყალებას, მგონი 23-ისთვის. ეს რამდენად არ ვიცი სააკაშვილს უნდა კითხოთ? მე ვიცი, მე ვიცი. და სააკაშვილი თუ გამოუშვებს, ის ხალხი არ არის სახიფათო, ხიფათი შემწველი. ივანიშვილი თუ გამოუშვებს, მაშინ ისინი ხიფათია. ინდივიდუალურად საქმეები შესწავლით. საკმაოდ ისეთი პროცესია, ხო? დაწვლებით სწავლობენ, როგორი ქცევა ციხეში, როგორი წარსულია, ბევრი რამე შესწავლება. ამინისტიის შესახებ კანონიც იქნება და არის და მიმდინარეობს მუშაობა. ფიქრობ თუ არა, არა, ფიქრობ ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ბევრი დრო აღარ დაგვრჩა. ფიქრობ თუ არა, რომ საზოგადოების უსაფრთხოება შეიძლება საფრთხის ქვეშ დადგეს? საზოგადოების უსაფრთხოება საქმე შეექმნება, თუ სამართალდამცავი ორგანოები ვერ იქნებიან თავის დონეზე, ერთი, და მეორე, თუ ამნისტიით თავისუფლებაზე გამოვა ხალხი, რომელსაც აქვს ჩადენილი ისეთი ძალადობრივი დანაშაულები, რომელსაც დაშენდაში. ეხლა ამასობაში საზოგადოებას ექმნება თუ არა საფრთხე? თუ 20 ლარის ქურდობისთვის 6 წლიანი პატიმრობა აქვს მისჭრილი ვიღაცას. 20 ლარის ქურდობისთვის 6 წლიანი პატიმრობა, ესეთი საქმე ზუსტად იცით? შეგიძლიათ თქვა სახელი და გვარი? ამ ადამიანების 20 ლარის. კი ბატონო, შემდეგ განვიხილოთ. აა მე მაინდა შეჩევითი სამართალი. ერთი წამი. 20 ლარის ქურდობის, რა თქმა უნდა, იმ ხელისუფლებას. ამ საზოგადოებას ექვნება საფრთხე 20 ლარის ქურდობისთვის, თუ 5 წელიწადის კაცი ციხეში ან 6. ეკვნება საზოგადოებას საფრთხე. საზოგადოებას საფრთხე, ყველ პოტენციური საფრთხე შეიძლება ქონდეთ 20 ლარის მომწარო. პოტენციური კი არა, ეგ არის ძალიან სერიოზული საფრთხე, ბატონო ეკა. ძალიან სერიოზული საფრთხე. ის საფრთხე, როცა ხა თქვენ სხვა საფრთხეზე ლაპარაკობთ, მე სხვა საფრთხეზე ვლაპარაკობ. თუ შეიძლება შერჩევით სამართალზე გავიდეს, კი ბატონო, შერჩევით სამართალზე გადავიდეთ. ეს იყო მთავარი, ეს არის მთავარი მოთხოვნა და მთავარი შენიშვნა, რომ შერჩევითი არ იყოს სამართალი. მოდით ნახოთ კადრები ერთად და შემდეგ ვისაუბროთ ამ კადრებზე. საიტი. დაახლოებით 4 დღით ადრე სამედროსა და აშენებამდე.
და რას ვაკეთებ? კი არ იძგინდა გავაკეთოთ ეს მომენტი. ესტემენდეს და გავაცხადოთ. ერთი, რა თქმა უნდა, მე ამას ყველაფერს ბიუჯეტში შევეკითხები, დაურეკა ბიუჯეტში. ინფორმაცია ხალხი მომინდა, როგორ აპირებენ ესე განას. აკარი 7500 და მე და შეიძლება შევაპარაკეთ ძინა შეკვეთას. შენი ნახევარი თანხაზმა. ჩემებს აი მოთხოვნავთ რა რა 29-ში გვაქვს დიდი აქცია დანიშნული. გასაგები. რო გინდა შენ გინდა ის, გინდა ორივე ერთად. რო გამოხვიდეთ. ხო, აქციაზე რომ მოხვიდეთ. არა, გამოხვიდეთ. ხარ თქვა ძმოი, გასაგები გამოხვიდე მიტინგზე და თქვა რა. პროტესტის ნიშნად წოვე პოლიციის რიგებს, რომ ქონდა უკანონო დავალება. ქართული ოცნების ხალხზე დედა მეცემა ზეწოლა და ეგეთი რაღაცეებს მეტყვით. მას სიტყვა სიტყვი თუ არა, დანარჩენ 7500 ჯიბეში მეტება ზმო. ხო. მოჩემით რომ მას სიტყვას ეგრევე დანარჩენ 7500 კიდევ მომის ჯიბეში. მომისმინე. აი ზმო, შეიძლება თქვა. ეს არის ტელეფონი. ხო. სულ ახალი ტელეფონი და რა, კამერით ყველაფერი კაი ხარისხიანი. აი ზმო, ჩემი შეფისა. რას მოდის დავალებით. ოცადიკა. პოლიციაში რო ჩავიწერო, დაკავებული პირის ცემა ზეწოლა. ხო, რაღაც რა, უაზრო. თუ ეგეთი პიროვნება არავინ არ გამოიჩინება დაკავებული რაღაცა, ჩვენ კაც მოგცემთ, ჩვენი აქტივისტ ახალგაზრდული ხვით და ჩვენ აქტივისტ მოგცემთ, პრობლემა არ არის. პოლიცია რა კანტრო ცემაში მოყავთიქა და არა შეშინა. შენ იცი როგორ უნდა მოაგვარო რა. და კარგი მომთავს გაცემია, პრობლემა არ არის, მაგრამ სცემეთ ეს კადრი. ეს კადრი მომიტანეთ და აი ძმაო რა, იმენა ემა კაჩი მაგ საქმეში ძმაო 50000 და მიხვით. მეორე, მოიხა თქვენ მაინც სამხედროები ხართ, ყველგან ხელი მიგიძლევათ ხალხი ყავთ რაღაცა და თუნდაც ჯარში ცემის კადრები, გინდა ჯარში. აი ახალწეულებს რა პრიზიმიკებს დრო ოფიცერის ცენდეს ზემგომი რა ოფიცერი პროდესაც და ფავორო საკმარისია მოსმენა არა არა საკმარისია რადგან ამდენ ჩართვით ბოლომდე ვნახოთ ესე იგი ჩვენი ეს სერიალია ამ თუ ძალიან ხო პროდიუსერს ბოლომდე ვახოთ ასე მაღალხარისხიანი იყო ესე იგი სერიალები საქართველოსი არის წარმოება ამიტომ უყუროთ ბოლომდე შილვაშენერა შილვაშენერა აი ჩემს სამი დათალები წარმოება სერიალი ეს ჯობია მე მგონი რომ მოსამშენ სახეობი ეს კაცი ბაში კუბოკრულ პირა პერანში ბოლომდე უყუროთ ბოლომდე. კი ბატონო, ამ სათო შეწყვიდეთ. არა, ეხლა თუ ყველას ვერ პირველი ხო თუ არა ივანიშვილის ძმისშვილის სახიობი არის. პირველ კადრი ივანიშვილმა თვითონ თქვა, თქვენც იქ იყავით, ხო? როცა კავკასიის ეთერში გამოცხადა, რომ ხშირად ცრუობსო და ეხლა ვერ ვენდობიო, სხვა სამსახურიდანაც გამოუშვიო. და ხა მეტი რა ვთქვა, კაცმა თვითონ თქვა თავის ძმისშვილზე. რა მნიშვნელობა აქვს ივანიშვილს? უკაცრავად, ძალიან დიდი ბოდიში. ეს ადამიანი, არა, უკაცრავად, ბატონ დავით, ეს ადამიანი ივანიშვილის ძმისშვილი. მა ის მას შეიძლება სისხლის სამართლის 399 მუხლით მოეთხოვოს პასუხი როგორც მოხელისთვის მეორე ნაწილი თუ თქვენ გინდათ რომელი მოხელისთვის ან მასთან გათანაბრებული პირისათვის პირდაპირ ან არაპირდაპირ ფულის ფასიანი ქაღალდის სხვა ქონების ქონებრივი სარგებლის ან სხვა რაიმე არა ზომიერი უპირატესობის დაპირება შეთავაზება ან მინიჭება რომ ეს ყველაფერი აღარ ჩავიკითხა ბოლომდე ძალიან კარგად გეცოდინებათ თქვენ ისჯება ჯარიმით ან გამოსასწორებელი სამუშაოთი ვადით 2-დან 2 წლამდე ან თავისუფლების შეზღუდით იმავე ვადით ან და თავისუფლების აღკვეთით ამ მუხლის პირველი ან მეორე ნაწილი გათვალისწინებული ქმედება ჩადენილი ორგანიზებული ჯგუფის მიერ ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 5-დან 8 წლამდე. მე თქვენ გეკითხებით, არ აღნიშნავ. აჰა, კი ბატონო, შეგახსენეთ, აგერ არის 60. არა, არა, ისა, ესე იგი. აი ამ თქვენს ქაღალდს, თქვენს მიერ, ესე იგი, რომ ვინმეს რამე არ შეეშალოს, მე რო აი პირდაპირ ეთერში წაკითხულ დანაშაულის შემადგენლობას, მე ხვალვე, უგზავნი ხვალდილითვე, უკაცრავად ორშაბათდილითვე, საქართველოს მთავარ პროკურორს და მიუმართავრო პირდაპირ ეთერში გაჟღერდა ინფორმაცია იმის შესახებ ნახეთ კადრები. ქალბატონ ეკას აქვს ეჭვი რომ აქ არის ჩადენილი დანაშაული აი ეს. დია. და ვთხო ძალიან გულდასმით გამოიწვიონ ეს აქ. მეორე დანაშაული. მეორეზე მე გულიმწნება. მე გულიმწნება აზზე არა ვარ ვინ არის. აზზე არ არის. თუ მან მე გეტყვით გეუნეთ ახლა თქვენ ხო მე მაჩვენეთ. კი ბატონო. მე მაჩვენეთ და ჩემი კომენტარი გინდათ ხო? ესე იგი, წუხვარო ბოლომდე ვერ ნახეთ ეს საინტერესო
ასე ვთქვათ, რეჟისტურა. რატომ გიგზავნით YouTube-ზეა 100,000 მოსახლეობა. ხო, მაგრამ კიდე ერთხელ მოსახლეობა ნახავდა. შესანიშნავი ხარისხის გადაღება, შესანიშნავად შესრულებული ოპერაცია, რომ ესე იგი 10 წუთის განმავლობაში ფულის დასტა უნდა იდოს ისე რომ ზუსტად ხედავდეს მას კამერა და არაფერი ეს მეფარებოდეს ამ შემდეგ. შესანიშნავად გაკეთებული. იგივე ასევე იმ კვალიფიკაცია ხო არ გაქვთ იმ დანაშაულისაც? თუ არ მოხდა. იგივე, კი ბატონო. ესე იგი მე წერილსაც მივაყოლებ ამ ინფორმაციას. რომ ორივე საკითხი, ორივე ეპიზოდი იქნება ძალიან გულდასმით გამოძიებული. ძალიან საინტერესოა. მე მაინტერესებს ამ ვიდეო გადაღების რეჟისურა, სცენარისტი, დამგეგმავი და ასე შემდეგ. და ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც ფულს თავ ერთი ვიცი, რომ ნამდვილად ივანიშვილის მშვილე, თავად ივანიშვილმა დაამტკიცა და დაასტურა. კუბოკრულ პერანგში ვინ არის? ხო, მაინტერესებს, გვაინტერესებს ვინ არის. ძალიან მაინტერესებს ვინ არის გადამღები, სცენარისტი, ოპერატორი, რეჟისორი, დამგეგმავი და ასე შემდეგ. შესანიშნავია ქაბატონო ეკა, მე მოხარული ვარო თქვენ ბოლოს და ბოლოს. ეთიკაცი ხარ და პროდიუსერი ხარ თხოლოდ მეტი არავინ, მაგრამ მოხარული ვარ რომ ბოლოს და ბოლოს ძალიან ეფექტურად დაიწყეთ მუშაობა. ასეთი კადრები, ასეთი ინფორმაციები თქვენ გასული წლების განმავლობაში ასეთი ინტენსივობით რომ მიგეწოდებინათ იმ ხელისუფლების ხელს. სადაც წნომა არ გიჭირდათ, ძალიან ბევრი რამ იქნებოდა უკეთ. დარწმუნებული ვარ, ეს ადამიანები ესეთი კადრები არ მქონდა, ოპოზიცია ვერ იღებდა. რას მელაპარაკებით? კადრები ქონდა ძალიან ბევრი. ქონდა კადრები აქ. 26 მაისის კადრები არ ქონდა? 26 მაისის კადრები ეს სახურავზე შეგდებული გვამების კადრები არ ქონდა? ეს მოსაძიება. მოდი ახლა გამოსადე, მიმართ ეთვინ მეს გამოიძიეთო. გამ ახლა მიმართ, რომ გამოიძიოს. 26-ში არ ნახეთ ისა? გამო ნახეთ, გამოიძიოს. წელთან ნახევარი ფიქრობდით, რომ გამოიძიოთ თუ არა ისაო? 26-ში მქონდა გადაცემა და ამაზე იყო საუბარი. გამოიძიოს ახლა ახალმა ხელისუფლებამ. ძალიან კარგი. აი, რამდენი სასიკეთო ცნობა მოყვა ამარჩევნებს? აი, ნახოთ პირველ ახსენს უკვე ადეკვატურად ვაისის მოწოდებები რა უნდა გამოიძიოს. რა თქმა უნდა ბატონო, ძალიან კარგი იქნება თუ გავიგებთ ივანიშვილის ძმისშვილის რამ შემთხვევაში რა არგუმენტი გაამართლეს. რატომ არის ის დამნაშავე და თუ მხოლოდ არგუმენტი იქნება რომ ის ცოტა კიცრობს, მაგრამ მაინც კარგი ბიჭია, თუ ეს არგუმენტი არ იქნება მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან წარმოდგენილი, ძალიან საინტერესო იქნება მოსმენა და ბოლოს თქვენ ამით დავამთავროთ. ის რაც მე მაინტერესებს თქვენი პოზიტიური მესეჯი რა იქნება, მაგრამ ამის დრო არ აგვაქვს. კიდე ერთხელ გვე რა თქმა უნდა ხშირად ძალიან ხშირად მოქნება მის საშუალებას. საშუალება რომ შეგვერგეს უბრალოდ სამ ქუთაიში ვარ გადასროლილი, მაგრამ როცა გადმოგვიშოვები მეთქმენ. ოღონდ ჩაქტავთ ამის ერთი საკითხის გარკვევა მინდა თქვენთან, რაც თქვენ შეიძლება იცით რომ სოციალურ ქსელებში გამოიწვია დიდ ნებათა ღელვა ნანა ჭყოიძე ჯაფარიძის გამოჩენამ თარჯიმნათ ევროკავშირში, ის ესწრებოდა ივანიშვილის ყველა მნიშვნელოვან შეხვედრას ევროკავშირთან. ეს კითხვები გაჩნდა. ეს ადამიანი არის ებრალიძის, პუტინის ახლო მეგობრის ორგანიზაციის ქართული ფილიალის ხელმძღვანელი და ყველა საინტერესებდა რატო აღმოჩნდა ის ბატონ ივანიშვილთან თარჯიმნათ. საჩქარო მართლა ვერაფერს კიპასხებთ, იმიტომ რომ მე არ ვიცი ამ შესახებ. მე ამ დროს სხვაგან ვიყავი და არ ვიყავი ბრიუსელში. ქალბატონ ნანა ჭყოიძეს მე ძალიან დიდი ხანია ვიცნობ როგორც. არა, მანამდე ელჩი ბრაუნის თანამშრომელი იყო ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ელჩი, სასერო სანამ ებრალიძესთან რაიმე კავშირს დააპარალა. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო მუშაობა საქართველოს ევრაზიის კავშირში შესვლა. ამიტომ მას ვიცნობ როგორც ძალიან კარგ პროფესიონალს ამ სფეროში, თარჯიმანი ვიცი და მართლა ისა. მე როდესაც ამ ფაქტის შესახებ რაფერს გეტყვით, როდესაც ეს გავიგე მახსოვს თვეების წინ იყო ხო, როდესაც ამ პარტიასთან სიმართლეთაც გამიკვირდა, იმიტომ რომ ქალბატონ ჭყოიძეს მე ვიცნობდი როგორც კარგ პროფესიონალს, აქეთ თუ მას რაიმე პოლიტიკური აქტივობა სული ქონდა, არ ვიცოდი. რაც შეიძლება ამ თემას არ ვიცი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და დიდი მადლობა ჩვენ ესე იგი იმედით აუცილებლად და იმედით უყურებთ მომავალს. ყველაფერი კარგად იქნება, ნახვამდის. დავით საყვარელიძე იქნება ჩვენი გადაცემის მომდევნო ნაწილის სტუმარი, დაგველოდეთ, არ გადართოთ.